ჯერ სამზე მაქვს ესეთი შედეგი სამსახურეობრივი პრობლემებიდან გამომდინარე მიწევდა ცივ პროდუქტთან შეხება, გამიცივდა ხელის სახსრები, დამეწყო თითების ძვლების ტკივილი, გადამივიდა მაჯებზე, შემდეგ იდაყვზე და საგრძნობლად გართულდა მდგომარეობა. დავიწყე მკურნალობა, ეს სანამ პროდუქტებს მივიღებ, ყველა პრობლემა მქონდა მანამდე და იმ დროისას ყვები. ანუ მკურნალობის დროს დამეწყო ალერგია, ანუ იმდენად ძლიერი მედიკამენტები დამინიშნეს, რომ პირველი დღიდანვე რომ მივიღე ეს მედიკამენტები, საერთოდ დამფოთლა სახეზე ასეთ გავწითლდი, ალერგია მომცა, დაურეკე ექიმს და მითხრა, რომ სასწრაფოდ შეწყვიტე, რა თქმა უნდა, და იგივე ექიმს აღარ მივიმართია, წავედი სხვა ექიმს მივმართე. იმან ცალკე მკურნალობა დამინიშნა და მეორე ექიმმა რომ დამინიშნა მკურნალობა და დავიწყე, ანუ შედეგი ცოტა მომცა, მაგრამ საბოლოოდ მაინც არ ამილაგდა პრობლემა. ხოლო ჯენ სამის დაწყების შემდეგ საერთოდ შემიმცირდა და მერე საერთოდ ამილაგდა ეს სახსრების ტკივილი. ჩვეულებრივად მოძრაობდი მაშინ, როცა ხელისაწევის დროს იმდენად მეკეტებოდა სახსარი, მავიწყდებოდა ხანდახან რო შევდიოდი მეტროში და გავექანებოდი დიდი სამბით, მოვკიდავდი ამ სახელს ხელს და ბოლოს უკვე ჩამოსახსნელი ხვდებოდი, იმიტომ რომ ხელს ვერ ვწევდი დაბლა. მავიწყდებოდა ეს სიჩქარეში ეს პრობლემა რომ მქონდა და მერე უკვე მეორე ხელის დახმარებით ჩამოვხსნიდი ამ ხელს. აი ესეთი მძიმე მდგომარეობა მქონდა.